მომავალ დღეს ის რადიო მიღების არ დაიდარდოზია მომართული და მე მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მისია დღეს, რომ ერთი ჩემთვის ყველაზე საყვარელი და არაჩვეულებრივი ადამიანის კიდევ ერთი ნაშრომი დავაპრემიერო. და რაღაც თქმა უნდა, წარმოგიდგინოთ ეს ადამიანები, ვინც აი ახლა სტუდიაში მყავს. ჩემი პირველ რიგში დავიწყებ ჩემი კოლეგით და არაჩვეულებრივი მომღერლით, თაკო მელიქიშვილი, რომლის სიმღერის პრემიერაც გახლავთ და ტრადიციად იქცა უკვე ის, რომ მის არაჩვეულებრივ სიმღერებს, რაც ბოლო პერიოდში ისმენ და ძალიან ემოციური სიყვარულით სავსე და თბილია, მისი ავტორი და კომპოზიტორი ყოველთვის გახლავთ ცირა ბზიშვილი. ცირა, მოგესალმები, მიხარია, რომ ჩემთან ხარ სტუდიაში ამჯერად, უკვე და მე გმასპინძლობ. ვისარგებლებ ასევე მოგვიდით, მოგილოცავთ დაბადების დღეს, რადიო არ დაიდარდოს, მიგულოცავთ დაბადების დღეს. ყველა ავტორის სახელით გადავუხდი ძალიან დიდ მადლობას, იმიტომ რომ რასაც თქვენი რადიო აკეთებს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი მომავლის საქმე, ეს არის ჩვენი ქართული სიმღერის, ქართული კულტურის საქმე, ამის ხელშეწყობა. ასე რომ ვისურვებ ძალიან ბევრ მსმენელს, ძალიან ბევრ უბრალოდ დიდხანს ყოფნას და დიდხანს ყოფნას იმ ადგილზე, იმ ღირსეულ ადგილზე, რასაც რეიტინგში პირველობა ქვია. ცირა, სანამ პრემიერაზე გადავალთ, მე ნინოვას მოგილოცავ, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ასევე მინდა რომ თქვენ შვილებს უსურვო ჯანმრთელობა და ბედნიერება, ჩემი თაკოს შვილებთ რაღა თქმა უნდა და მის თამადობით ესევე დღე არ დაიდარდოს შემართმარემ, თაკოს შვილებით, კი ბატონო, და ახლა გადავინაცვლებ სანამ საომაულო გეგმებზეც ვისაუბრებთ რაღა თქმა უნდა თაკო მელიქიშვილთან. თაკო, რა მხდება შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ საკმაოდ ლირიულ, რომანტიულ და ემოციურ სიმღერებზე გადახვედი, იმიტომ რომ აქტიურობ და ძალიან მომწონს ეს ფაქტი. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს, ვულოცავ არ დაიდარდოს თაკო მელიქიშვილთან ერთად 13 წლის იუბილეს, იმიტომ რომ გახსნის დღიდან აქვარდა დღის განმავლობაში. დღის განმავლობაში უკვე არაერთხელ აღნიშნა, იმიტომ რაღაცნაირად მიამაყება ის, რომ რაღაცა პირველი დღიდანვე მე და არ დაიდარდო ერთად ვართ. ბავშვთა დაცვის დღეს მიულოცავ ყველა პატარას, ნინოობას მიულოცავ ყველა ნინოს და თავისთავად სრულიად საქართველოს და ჩემს ცირკას მოვეფერები, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია ის, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდა, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ცირა არის ჩემი შვილის ნათლია და ეს არის ჩემთვის პირველ ადგილზე და ის, რომ ცირა უნიჭერესი კომპოზიტორია, უნიჭერესი არანჟირების ავტორი, ტექსტების ავტორი და ასე შემდეგ, აღარ გაგრძელდები, ეს ყველამ კარგად იცის და მე თავისთავად მიამაყება ის ფაქტიც, რომ ჩემთვის პირადად იქნება მიხვდი სიმღერები და რაღაცა მარტო რიმეიქებით არ ვაგრძელებ მოღვაწეობას ამ სფეროში და ცირა არის ის კომპოზიტორი, ვინც გვერდში დამიდგა და მომცა საშუალება იმისა, რომ ჩემი საავტორო სიმღერები მქონდეს და ჩემი სათქმელი ვთქვა, ჩემი სათქმელი გადავცე რადიო მსმენელებს. ის თუ რას ვგრძნობ, როგორი ვარ, ეს მე ვფიქრობ სიმღერებში ჩანს, იმიტომ რომ ადამიანი რაღაცა ემოციურად ვერ იმღერებს ამა თუ იმ სიმღერას, თუ კი ეს მისი არ არის, თუ კი ის ამას ვერ გრძნობს და არ გრძნობს და ცირა ზუსტად მიგებს და იგივე აი ამ ახალ სიმღერაზეც ძალიან მიხარია, რომ საღამოს იქნება სატელევიზიო პრემიერა გია ჯაჯანიძესთან ხვარაკურში და არ დაიდარდოს ეთერში, ნუ თავისთავად ახლა ექსკლუზივის სახით ჩვენს ეთერში ჩემოსაყვარელო და პრემიერდება. ვიცი რომ შენ ერთ-ერთი გულშემატკივარი ხარ ჩემი შემოქმედების, ცირა შემოქმედების და აი ჩვენი რაღაცა ტანდემი ხო საერთოდ უფრო საინტერესოა. სანამ გადავალ შენ სათქმელზე, რომელსაც ამბობ ხოლმე სიმღერაში, მანამდე მეც ხაზს გაუსვამ აუცილებლად და ნამდვილად იმსახურებს ცირა, იმის ცირა არის კომპოზიტორი, რომელიც არა მარტო წერს სიმღერას, არამედ აკეთებს თავის არანჟიდან დაწყებული ბოლომდე გიწყობს და ანუ სრული კომფორტი შეუძლია ცირას შეუქმნას მომღერალს, იმიტომ რომ უბრალოდ მიხვიდე, მოისმინო, მოგეწონება აუცილებლად, მე მეთქი ყველაფერი გამზადებული გქონდა, ეს არის იმხელა კომფორტი შემოქმედი ადამიანისთვის და ნამდვილად სასიამოვნოა, ყველაფერი ცალ-ცალკე არ კეთდება და ესე all inclusive-ია, ესე რომ ვთქვა და ყველაფერში ცირა გემსახურება და ძალიან დიდ შრომას დებს და წარმატებებს გისურვებ მთელი ჩემი რადიო ჰოლდინგის და არ დაიდარდოს სახელი. და ახლა კი თაკო, შენ სათქმელს რაც შეეხება, რამდენად საათქმოს რაც შეხება დღეს იბერიას ეთერში, მოგეხსენება არ დაიდარდოს წამყვანები ვიყავით მიპატიჟებულები და შესრულდა სიმღერა, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ეს არის ნუ მეტყვი და ცირასთან ეთერს მიღმაც აღნიშნე, რომ იქ რაღაცა კლიპის რაღაცა გარკვეული ნაწილებიც გადიოდა და თითქოს პირველად უყურებდი რაღაცა იმ კლიპსაც უყურებდი, თავმღეროდი და ძალიან ბედნიერი ვიყავი. ძალიან მიყვარს ნუ მეტყვი, ძალიან მიყვარს უბრალოდ და მესამე სიმღერა ნუ მეტყვი, რომ უბრალოდ მეკონა, ხო? ხომ ეს
ხასიათი. ანუ დამასარი. ასევე ემოციური, ლირიული და სიყვარული ცავსია. ვინმე სხვამარ ეძღვნება კონკრეტულად? იცი რა არის, ყველა ადამიანს ეძღვნება, ვისაც ცხოვრებაში იმედგაცრუება ჰქონია და მე ვფიქრობ არ არსებობს ადამიანი, ვისაც არ ჰქონია იმედგაცრუება, ხო? სიყვარულში. კი ბატონო, ცხოვრებაში, არამარტო სიყვარულში. იცი რა არის, არამარტო სიყვარულში. ანუ კონკრეტული თემატიკა არის. ეს არის ცხოვრებისეული, კი ბატონო, სიმღერა, რაღაცა უფრო მაინც სიყვარულთან დააკავშირებს ყველა ადამიანი, მაგრამ ცხოვრებაში ყველაფერი გონია და მე რა აღმოჩნდება ხოლმე, რომ რაღაცა ისე არის. მე გონა. ყველაფერი მაინც სიყვარულთან კავშირშებ, რომ ყველა ემოცია სიყვარულთან მიდის საბოლოოდ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა ჩვენი. კიდევ ხომ არ გეგმავთ, რაღა თქმა უნდა, საერთო ნამუშევარს და სამომავლო გეგმები ხომ არ? იცი რა არის, ეხლა დაპრემიერდება რადიოში, შემდეგ იქნება სატელევიზიო პრემიერა, ზაფხულში ჩვენ გადავიღებთ კლიპს. ამ სიმღერაზე ზურაც ციციშვილი გადაიღებს, კი ბატონო, სცენარზე იმედი მაქვს, იფიქრებს. ზურას ეკუთვნის როგორც ვთქვი ნუმეტყვის კლიპს, კი ბატონო. ერთადერთი კლიპი გამაჩნია და ეკუთვნის ზურას და მივანდო კარგი კლიპია და ასე იბერიას ეთერში შეგიძლიათ დღეს სიხილოთ, ასევე თუ გადაახლოთ რაღაც თქმა უნდა. ნუმეტყვი და მადლობა ცირას ნუმეტყვისთვის, მადლობა ზურას იმ ძალიან კარგი ვიდეო რგოლისთვის. მე ვფიქრობ ზურამ ამ ჩემი ვიდეო რგოლი ძალიან ბევრ მომღერა, სტიმული მისცა იმისა, რომ ვიდეო რგოლები გადაიღოთ და თუნდაც მსგავსი. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ჩვენი რიგით მეორე კლიპი საკმაოდ საინტერესო იქნება. მე Music Box-ში საუბრისას აღნიშნე, რომ ასევე გეგმავ, რომ ჩვენს კლიპში იყოს რამოდენიმე საკმაოდ ცნობადი მსახიობი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას და ვფიქრობ რაღაცა ამ სიმღერას კატო შენ უკვე მოისმინე არა ერთხელ. კი და ძალიან მომწონს შეყვარებულს. უკვე ზეპირად იცი მე მგონი ეს სიმღერა და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო ვიდეო რგოლი გამოვა. მე ზარმაც ნახოთ ზურა, ახლა ყველაფერი უკვე ზურაზე. კი, სანამ პრემიერაზე გადავალთ, ცირა, სამომავლო გეგმებზე ხომ არ გვეტყვი ერთ-ორ სიტყვას? სამომავლო. თუნდაც სამი სიტყვა იყოს. არ არის პრობლემა. ვეცდები. ორი წამყვანის ერთობაში ცოტა რთული აღმოჩნდა. მიუხედავად იმის, რომ არ გუჩივი მას. ენერგიას. არა, შენ უბრალოდ გვაცალე ჩვენი დაბადების დღეა. ჩვენ ერთად არ შეიძლება, ანუ მქონდა იდეა, რომ შოუ გაგვეკეთებინა ესეთი დღემდე გვაქვს, რომ მე და თქვა დუეტში ყოფილიყავით და იმედი მაქვს, რომ გამოგვივა. წარმოიდგინე რა მოხდება. სტუმრებიც დაგჭირდება. კი, აუცილებლად წარმოიდგინე ჩემი და თაკოს ეთერში ერთად რომ ვისხდებით რა მოხდება. ანუ აი წარმოუდგენელია. ჩვენ იქნებით, კატო, ჩვენ სტუმრები აღვიქნებით. ყველაფერი ჩვენ ვიქნებით. და თამუნა. ჯობია ცირას ვაცადოთ საშილოთ ვიქცევით უკვე. ჩემ სამომავლო გეგმებს რა შეეხება, ვაპირებ, დიდი ხანია ვაპირებ, თუმცა როგორც შენ აღნიშნე, იმდენად შომატევადია ჩემი სამუშაო და იმდენად ბევრ რაღაცას ვითავსებ, რომ ჩემი საკუთარი გეგმები ცოტა მეწელება ხოლმე და რაღაცა თითქოს მე სწორედ ამიტომ ხარ მოთხოვნადი ადამიანი, უკვე დიდი ხანია ის ხარისხი მინდა მივიღო, რაც ნუ აი შინაგანად გრძნობ, რომ ეს უნდა ესე გაკეთდეს და ამისთვის მე რაღაცა გადავდებ. მინდა ჩემი შემოქმედებითი საღამო ჩავატარო, სადაც აი ეს სიმღერები, რომელიც თქვენს ეთერში ამდენი ნუმეტრით გაიხსნება და მეგონათი დასრულდება. გარეთ დამხვდებიო ხო, ეხლა სხვა მომღერლის პრეზენტაციის სახით, ყველა შემსრულებლით, ყველა მომღერლით ეს შემოქმედებით საღამო აუცილებლად გამართება, იმედი მაქვს და აღარ გადაიდება ძალიან დიდ ხანს და ასევე მინდა გავაკეთო ამავე საღამოზე ცირა საუნდ სტუდიო, რომელიც ემსახურება არა მარტო ჩემ შემოქმედებას, არამედ მრავალი ავტორის და მრავალი შემსრულებლის ჩაწერას, გამოშვებას და ასე შემდეგ. აი ამის საუკეთესო პრეზენტაცია, იმიტომ რომ არიან მომღერლები, რომლებიც თითო სიმღერით, ორი სიმღერით, მაგალითად ვერც ალბომს, ვერც კონცერტს ვერ გააკეთებენ და ასე რაღაცნაირად აღმოჩნდებიან CD-ზე, სადაც იქნება ბევრი საინტერესო და კარგი სიმღერა. ცირა მზიშვილის რაღა თქმა უნდა შემოქმედების დიდი ნაწილი, არა მგონი მთლიანად მოახერხოთ, კი? შემოქმედების მეორე ნაწილი არანაკლები შრომა, რა თქმა უნდა, არა. კი, გეთახმები ნამდვილად. ჩაწერა ასე შემდეგ და ასე რომ ფაქტობრივად აი ახალ პროდუქტს ხმნი და აკეთებ ყველა საქმეს, ბასისტის საქმეს, კლავიშნიკის საქმეს, რა ვთქვა, ანუ ორკესტრი არის. ცირა არის ხალხი ორკესტრი. ჩეულებელი ორკესტრია ცირა. სანამ სიმღერაზე გადავალთ, თითოეულ თქვენთანგან წარმატებას გისურვებთ. მადლობა. უღმესი მადლობა, რომ ჩემი სტუმრები ხართ. მადლობა თაკოს, რომ დამდოპატივიდა ჩემთან ნატარებს, რა თქმა უნდა, მის სიმღერის პრემიერაზე ჩემთან. კი, ჩემი სურვილი იყო. აქვე მსურს აღნიშნო, რომ ესე იგი
ეს ულამაზეს სიმღერა ეკუთვნის ცირაბძიშულს, ნუ თავისთავად მუსიკა, ტექსტი, არანჟი. გიტარის პარტია ეკუთვნის ხუჩა მაღლაკელიძეს. უნიჭიერეს ხუჩა მაღლაკელიძეს. კი ბატონო, ხიარულ უნიჭიერეს. ძალიან დიდი შრომა ჩანდა ამ სიმღერაში მართლაც და მისი ძალიან დიდი დამსახურება, რომ სულ მინდოდა, რომ რაღაცა განსხვავებული ჟღერადობა ქონოდა ამ სიმღერას, მიუხედავად იმის, რომ ესეც ზევდიანი, ესეც რაღაცა ლეიტმოტივით თითქოს ამ სამი სიმღერის სინთეზია, ანუ იმ ორი სიმღერის, რომელიც მსმენელმა უკვე იცის, და ეს მესამე და რეალურადაც ტექსტი არის, ნუ მეტყვი, რომ უბრალოდ მეგონა ასე მთავრდება მისამღერი და არანაირად არ მინდოდა, რომ რაღაც ერთი შემოქმედის დაწერილი ერთი ტექსტის ავტორი, ანუ მაინც რაღაცა ჩარჩოებში ვზივართ ხოლმე და რაღაცა აი ხუჩას დახმარებით მივიღე ის, რაც მე მინდოდა, რომ აი ეს სიმღერა ესე წარმომედგინა ნამდვილად. დამეჯერეთ, რომ ეს ჩარჩოები საკმაოდ სესია მოდა და ამას და კარგი მოსესმენია. სიმღერა ჩაიწერა. როგორც თქვენ თქვით. საერთოდ სტუდიაში ჩაიწერა და მე მინდა დიდი მადლობა ყველა იმ სმენელს, ვისაც მოეწონება, ვინც მოითხოვს ამ სიმღერას, ვის გულთანაც ახლოს მივა ეს სიმღერა, ვინც საკუთარ თავს იპოვის ამ სიმღერაში, ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ მადლობა ცირას, მადლობა ხუჩა მაღლაკელიძეს, მადლობა რადიო არ დაიდარდოს ის, რომ 13 წლის განმავლობაში მე მოღვაწეობ, ასე ვთქვათ, ამ რადიოში და ნუ თავისთავად ეს რადიო მაძლევს სტიმულს. ერთგულად ემსახურებით ერთმანეთს. კი ბატონო, ერთმანეთს და ხელს მიწყობს და მაძლევს სტიმულს ის, რომ შეიქმნას ახალი პროდუქტი, რომელიც ყველაზე რეიტინგულ ტალღაზე არ დაიდარდოზე ექსკლუზიურად დაპრემიერდება ხოლმე და მადლობა ჰოლდინგს ჩვენსაც და კიდევ ერთხელ 13 წელს მიულოცა ყველას, ყველა ნიჭიერ ადამიანს ჩემი ცირას თამადობით და იმედი მაქვს ბევრი ახალი პროექტი განხორციელდება ჩვენი ერთობლივი და შემდეგ სიმღერას მე ვფიქრობ რომ უკვე მხიარული სიმღერა იქნება. ნამდვილად და ორივე სიამოვნებით გიმასპინძლებს. კი, გაღიმებული, ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენს ფანჯრებშიც გაზაფხული მოვა, აუცილებლად მართალია. მოვა, მოვიდა, უკვე მოვიდა. გამოვიდა, უკვე გვიყვარდა, უკვე გვეგონა და ეხლა უკვე გვეგონა. მოვიდა, ეხლა დრო მოვიდა, სწორედ. დრო მოვიდა, თქვი რა საპირებ ამბავია და დრომავი და იმისა რომ მართლაც მხიარულ ნოტაზე შემოგთავაზოთ შემდეგი სიმღერა, თუმცა ცხოვრებისეული ხო არა, ეს უბრალოდ არის ნამდვილი აი ესეთ შეგრძნება ადამიანის, რომელსაც რაღაც ეგონა, რაღაც ისე არ გამოვიდა, მაგრამ ეს არის ძლიერი ადამიანის სათქმელი, მოკლედ. რომელსაც თაკო ამბობს მღერის და ცირამ ხელი შეუწყო და შექმნა ეს ყველაფერი. მე კი ახლა ჩემს მომავალეობას შევასრულებ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. თითოეულ თქვენთაგან წარმატებას გისურვებთ პირად ცხოვრებაში, კარიერაში, წინსვლას, რა თქმა უნდა, პოზიტივს, ბევრ ცისარტყელის ფერ დღეებს, ეს ძალიან მიყვარს ხოლმე ფერადი და ყველაფერი ხიარული, გაგიფერადებ ცხოვრებას, რა თქმა უნდა. ახლა კი დროა ჩემო რადიო მსმენელებო, 18:31 წუთია საქართველოში. არ არსებობს სიმღერა, კარგი სიმღერა, რომელიც ჩვენს წერში გაჟღერდება და ის არ გაჰიტდება. მე კი დარწმუნებული რომ მით უმეტეს თაკო მელიქიშვილი შესრულებით რაღაც ხმა უნდა სიმღერა, რომელიც აი ახლა გავა ეთერში და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ცირაბზიშვილი არის კომპოზიტორი და ასევე ტექსტის ავტორი და ცირა საუნდ სტუდიოში ჩაიწერა ეს ყველაფერი. განსაკუთრებული ჰიტი იქნება და ამ წუთიდანვე დაიპყრობს თქვენს გულებს და რაღაც ხმა უნდა პირველ რიგში ლექსის, ზოგადად სიმღერის მთავარი მისია არის ის, რომ გაგახსენოს რაღაც ემოცია და მოგიტანოს რაღაც გრძნობები და დამიჯერეთ, რომ უზღვავი ემოციების პერიოდი გელოდებათ უახლოესი 3 წუთის და 21 წამის განმავლობაში. არ დაიდარდოს ექსკლუზივი ჩვენს ეთერში სიმღერა, რომლის მოსმენაც ამ ეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან არის შესაძლებელი და როგორ მიყვარს ეს რომ ვთქვა და კიდევ ვიტყვი, ექსკლუზივი ჩვენს ეთერში თაკო მელიქიშვილის სიმღერით მეგონა.